Batono Presidento, Batono Premier-Ministro, Batono Parlamentis თავმჯდომარე, მთავრობისა და პარლამენტის პატივცემულო წევრებო, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებო, პატივცემულო სტუმრებო, პოლონეთიდან, უკრაინიდან, ლიეტუვიდან, ლატვიიდან, ძვირფასო ბატონო იაცეკ, ძვირფასო პავლო, ძვირფასო ლინას, ძვირფასო ედგარს, ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ყველას პირველ რიგში მსურს მადლობა გადაუხადო ჩვენს პატივცემულ სტუმრებს იმ მტკიცე მხარდაჭერისა და თანადგომისთვის, რასაც პოლონეთი, ლიეტუვა, ლატვია და უკრაინა იჩენენ საქართველოს მიმართ. მადლობას გიხდით პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის და სამშვიდობო პოლიტიკის ურყევი მხარდაჭერისთვის. ჩვენ მადლიერი ვართ იმ დახმარებისთვის, რასაც თქვენ იჩენთ საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის კუთხით. რომ არა თქვენი და საერთაშორისო თანამეგობრობის თანადგომა ჩვენთვის შეუძლებელი იქნებოდა ის წარმატება, რაც დღეს გვაქვს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული და მდგრადი განვითარების გზაზე ოკუპაციის მიუხედავად. ჩემთვის დიდი პატივია გავხსნა დღევანდელი მრგვალი მაგიდა, რათა რუსეთ-საქართველოს ომიდან 10 წლის თავზე კიდევ ერთხელ ერთად შევაფასოთ ის გამოწვევები, რაც საერთაშორისო მშვიდობასა და სტაბილურობას ემუქრება დღევანდელ დინამიურად ცვლილებად მსოფლიოში. სიმბოლურია, რომ ჩვენ სწორედ 7 აგვისტოს საქართველოს წინააღმდეგ რუსეთის სამხედრო აგრესიის დაწყების დღეს ვსაუბრობთ მშვიდობასა და უსაფრთხოებაზე, ვსაუბრობთ იმ გზებზე, რითაც შესაძლებელი უნდა გახდეს კონფლიქტის დარეგულირება და მდგრადი განვითარების უზრუნველყოფა. და ეს არ არის თემა, რომელიც მხოლოდ საქართველოს ან მხოლოდ უკრაინას ეხება, ეს არის თემა, რომელიც წარმოადგენს ევროპის მომავლისა და უსაფრთხოების ქვაკუთხედს, რადგანაც არ შეიძლება ევროპის მომავალი არსებობდეს ცივი ომისეული ბერლინისეული კედლებით და მავთუხლართებით, არ შეიძლება 21 საუკუნის ევროპის უსაფრთხოება აგებული იყოს ძალის გამოყენების და ძალის გამოყენებით მუქარაზე მეორე სახელმწიფოს მიმართ. არ შეიძლება ევროპის მომავალი ეფუძნებოდეს დაშინებისა და ოკუპაციის პოლიტიკას. სწორედ ამიტომ ევროპაში არსებული კონფლიქტების მშვიდობიანი გადაწყვეტილება ერთნაირად გვეხება ჩვენ ყველას, ვარშავას, ვილნიუს, რიგას, ბრიუსელს, ბერლინს, პარიზს, თბილისსა და კიევს. ქალბატონებო და ბატონებო, 10 წლის წინათ საქართველო გახდა რუსეთის აგრესიის სამიზნე, რასაც მოჰყვა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაცია და დღეს 10 წლის შემდეგ სამწუხაროდ კვლავ გრძელდება ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია. კვლავინდებურად ადგილი აქვს უკანონო სამხედრო ყოფნას ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ადგილი აქვს ფაქტობრივი ანექსიისკენ გადადგმულ ნაბიჯებს. დღეს, როდესაც ჩვენ ხვდებით, ადგილი აქვს ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დარღვევას, ადგილი აქვს ადამიანების გატაცებას, საშინე მკვლელობას, ისეც როგორცაც სულ ცოტა ხნის წინ ჰქონდა ადგილი ოკუპირებულ ტერიტორიებზე, როდესაც ჩვენი თანამოქალაქე არჩილ ტატუნაშვილი იყო ჯერ მოტაცებული, შემდეგ კი საშილად მოკლული. სამწუხაროდ ეს არ არის ცალკეული შემთხვევა, მსგავსი შემთხვევები ჩვენ ადრეც ჰქონდა, როგორიც იყო გიგო ოთხოზორიას მკვლელობა და ასევე დავით ბაშარულის სიცოცხლის ხელყოფა. მიუხედავად ამ სირთულეებისა, ჩვენი ქვეყანა განუხრელად ადგას კონფლიქტის მშვიდობიანი მოწესრიგების გზას 2008 წლის შემდეგ, მას შემდეგ რაც შეიქმნა ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკების ფორმატი, ყველა ძირითად საერთაშორისო აქტორთან ერთად ვართ აქტიურად ჩართული იმ მწვავე საკითხების მოსაგვარებლად, რასაც ეფუძნება ჟენევის საერთაშორისო დისკუსიები. ისეთი როგორიც არის ძალის არ გამოყენების ვალდებულება, საერთაშორისო უსაფრთხოების მექანიზმების შექმნა, იძულებით გადაადგილებულ პირთა დაბრუნება. სამწუხაროდ ამ მიმართულებით არ გვაქვს ხელშესახების შედეგი, მაგრამ სწორედ თქვენი თანადგომით, საერთაშორისო თანამეგობრობის თანადგომით, მთავარი აქტორების
ეუთოს, ევროკავშირის, გაეროს და ამერიკის შეერთებული შტატების აქტიური მონაწილეობით დგამთ ნაბიჯებს იმისკენ, რომ კონფლიქტის მშვიდობიანი მოწესრიგება გახდეს შეუქცევადი და ჟენევის ერთ-ერთმა მონაწილემ რუსეთის ფედერაციამ პატივისცეს იმ ვალდებულებებს, რა ვალდებულებებიც მას ჰქონდა აღებული 2008 წელს. საქართველოს მთელი დიპლომატიური კორპუსი არის მობილიზებული იმისთვის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგში, პოლიტიკურ დღის წესრიგში საქართველოს თემატიკა და კერძოდ ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი უმძიმესი მდგომარეობა მუდმივად იყოს განხილვის საგანი. ამისთვის მე ვსარგებლობ შემთხვევით და მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო ჩვენს კოლეგებს, რომლებიც დღეს ჩვენთან ერთად იმყოფებიან, სწორედ მათი თანადგომით ჩვენ შევძელით და უკანასკნელი 2 წლის განმავლობაში სამჯერ იყო ინიციირებული გაეროს უშიშროების საბჭოს ფორმატებში დისკუსია საქართველოს შესახებ. მოგეხსენებათ, რომ უშიშროების საბჭოს ფორმატებში მუდმივად იბლოკებოდა საქართველოს საკითხი, მაგრამ სწორედ პოლონეთის და უკრაინის უშიშროების საბჭოს არამუდმივ წევრად ყოფნის პირობებში ჩვენ შევძელით, რომ გაგვემართა აქტიური დისკუსია ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ მძიმე მდგომარეობასთან დაკავშირებით. კიდევ მსგავსი დისკუსია ამ დღეებშიც იგეგმება და ვფიქრობ, სწორედ მათი თანადგომის შედეგია ეს. მე მინდა მადლიერება გამოვხატო ჩვენი ბალტიელი მეგობრების მიმართ, ჩვენი ლიტველი და ლატვიელი კოლეგების მიმართ, სწორედ მათი თანადგომით ჩვენ ვახერხებთ, რომ საერთაშორისო ფორმატებში, როგორიც არის ეუთოს მუდმივი საბჭო, ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის მოადგილეების კომიტეტის გადაწყვეტილებები და ასევე ეუთოს მეგობარი ჯგუფის ქვეყნების განცხადებები არის ძალიან მკაფიო და ჩვენ გვაქვს ძალიან ზუსტი შეფასებები იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. სულ ახლახანს ლიტვამ ჩართო 82 ეგრეთ წოდებული 82 ტატუნაშვილის სია სანქცირებულთა შორის. ლიტვა არის პირველი ქვეყანა, რომელიც გამოეხმაურა საქართველოს პარლამენტის რეზოლუციას და დადგენილებას, რომელიც მიიღო შემდგომ საქართველოს მთავრობას და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი პარტნიორები იქნებიან ასევე ძალიან მკაფიო ამ საკითხთან მიმართებაში. ჩვენ გვაქვს ყველა ევროკავშირის, ყველა წევრის და მთლიანად ევროკავშირის ძალიან სერიოზული მხარდაჭერა ყველა ფორმატში. ჩვენ გვაქვს ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების ურხევი მხარდაჭერა, რაც გამოიხატება ორპარტიული მხარდაჭერით და ასევე საკანონმდებლო დონეზე საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ფორმულირებების ასახვით, მათ შორის ტერმინი ოკუპაციის ასახვით ისეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტში, როგორიც არის 2018 წლის ბიუჯეტის საკანონმდებლო აქტი. სწორედ საერთაშორისო თანამეგობრობის პრინციპული ჩართულობა არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ისეთი მნიშვნელოვანი რეზოლუციებზე მხარდაჭერის მობილიზაციისთვის, როგორიც გახლავთ გაეროს გენერალური ასამბლეის ფორმატში ყოველწლიურად მისაღები რეზოლუცია იძულებით გადაადგილებულ პირთა დაკავშირებით და ასევე გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს ფორმატში მიღებული რეზოლუცია, ბოლო 2 წლის განმავლობაში მიღებული რეზოლუცია ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ მინდა ჩემი მადლიერება გამოვხატო ჩვენი ევროპელი, ევროკავშირის პარტნიორების მხრიდან და იმ კოლეგების მიმართ, რომლებიც აქტიურად გვიჭერენ მხარს ამ რეზოლუციის მიღებაში და ასევე გვეხმარებიან მხარდაჭერების მობილიზაციასა და კონსოლიდაციაში. დღეს, როდესაც შევიკრიბეთ 10 წლის თავზე, თბილისში არ შემიძლია კიდევ ერთხელ არ გავიხსენო ჩვენი საერთო ისტორია და წარსული, თუ როგორ იბრძოდა პოლონეთი და ბალტიის ქვეყნები თავისუფლებისთვის, როგორ ვიბრძოდით ჩვენ და კვლავ ვიბრძვით საქართველო და უკრაინა ჩვენი თავისუფლებისთვის. ისტორიამ და გასული წლების მძიმე გამოცდილებამ შესაბამისი დასკვნები გაგვაკეთებინა ყველას. ჩვენ არ უნდა აღმოჩნდეთ კვლავ შეტყუებული ხაფანგში, ამიტომ წარსულის მძიმე გამოცდილებაზე საუბართან ერთად დღეს ალბათ აქცენტები უნდა გავაკეთოთ მომავალზე. როგორი მომავალი გვინდა რეგიონისთვის, ევროპისთვის და მთლიანად მსოფლიოსთვის. გვინდა კი ისეთი მსოფლიო, რომელიც ძალის გამოყენებას ეფუძნება. თუ ისეთი მსოფლიო დღის წესრიგი, რომელიც ეფუძნება სუვერენიტეტის, კანონის უზენაესობის და ადამიანის ფუნდამენტური უფლებების პატივისცემას. ასე ვსაუბრობ იმიტომ, რომ 10 წლის წინანდელი ომი არ იყო იზოლირებული ინციდენტი,
არც სახელმწიფოთა შორისო კონფლიქტი, რომელიც არსაიდან წარმოიშვა. ეს იყო კიდევ ერთი ფაზა იმ დაპირისპირებისა, რომელიც მიმდინარეობს, რომელიც არის ფასეულობებზე არსებული დაპირისპირება და საქართველოსთვის ეს არის ბრძოლა ჩვენი სუვერენიტეტისა და დამოუკიდებლობისთვის. ეს არის ბრძოლა ჩვენი თავისუფლებისთვის და ცხოვრების ისეთი წესისთვის, რომელიც ეფუძნება დემოკრატიულ ღირებულებებს. მოწინააღმდეგისთვის კი ეს არის მცდელობა შეაჩეროს ჩვენი განვითარება, როგორც ეს იყო 100 წლის წინ 1921 წელს. ჩვენ წელს ჩვენს ბალტიელ ძმებთან ერთად ვზეიმობთ დემოკრატიის 100 წლის თავს. თავისუფლების სულისკვეთებას, რა თქმა უნდა, ვერავინ შეაჩერებს და ჩვენ ვაგრძელებთ ამ სულისკვეთების განვითარებას ძლიერი, თავისუფალი, დემოკრატიული საქართველოსთვის, რომელიც იქნება იმ ღირებულებით ინტეგრირებული ევროპასთან, რომელიც ასე საერთო და ფასეულია თითოეული ჩვენთაგანისთვის. სწორედ ეს არის საუკეთესო პასუხი ჩვენი ქვეყნის გარკვეული ნაწილის ოკუპაციაზე. წარმატებულ რეფორმებზე და კარგ მმართველობაზე, ადამიანის უფლებების პატივისცემაზე დაფუძნებული ძლიერი საქართველო არის ქვეყანა, რომელიც ჩვენ გვინდა ქართველებისთვის, აფხაზებისთვის, ოსებისთვის და საქართველოში მცხოვრები ყველა ეთნიკური ჯგუფისთვის. ჩვენ გვინდა ქვეყანა, რომელსაც მიბაძავენ სხვები, ისე როგორც სამაგალითო იყო ჩვენთვის გარკვეული პერიოდის წინ ჩვენი აღმოსავლეთ ევროპელი მეგობრების და ბალტიის ქვეყნების გამოცდილება. იყო პერიოდი, როდესაც ჩვენ ყველა ერთით ნავში ვისხედით. დღეს ჩვენ ყველას ჩვენი პატარა საკუთარი ნავები გვყავს, მაგრამ ჩვენ უნდა გავერთიანდეთ იმ დიდ ფლოტში, რომელიც თავისუფლების და დემოკრატიის დროშის ქვეშ გააგრძელებს სვლას უკეთესი მომავლისთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მინდა გავხსნა დღევანდელი დისკუსია და ბატონ პრეზიდენტს ვთხოვ, რომ მიმართოს საზოგადოებას. მადლობა თათო. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო საგარეო საქმეთა მინისტრო, პატივცემულო სტუმრებო, ნება მომეცით დავიწყო იმით, რომ გულითადად მივესალმო ჩვენ სტუმრებს პოლონეთიდან, ლიეტუვიდან, ლატვიიდან და უკრაინიდან სახელმწიფო დელეგაციებს. დიდი მადლობა ჩვენ გვერდით დგომისთვის დღესაც. პრაქტიკულად ყოველთვის, როდესაც საქართველოს სჭირდება მხარდაჭერა და თანადგომა და მადლობა იმ მძიმე გამოცდილებისთვის, იმ მძიმე ვიზიტისთვის, რომელიც ცოტა ხნის წინ გქონდათ ოკუპაციის ხაზთან. ეს ის ადგილია, სადაც ყველაზე ნათლად ჩანს და გამოვლენილი არის რუსეთის აგრესიული სახე, ნამდვილი სახე რუსული აგრესიისა, როდესაც ჩვენი მოქალაქეების ფაქტიურად საცხოვრებელ ტერიტორიაზე გატარებული არის მართულ ხლართები. მადლობა ამ დროს ჩვენს გვერდით დგომისთვის. მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ გვერდით იდექით მაშინ, როდესაც რუსეთის ოკუპაცია 10 წლის წინ თავის ტანკებითა და შეიარაღებული ძალებით რეგულარული არმიით ხორციელდებოდა ჩვენს მიწა-წყალზე და მაშინ კონსოლიდირებული პოზიცია ჩვენი პარტნიორებისა იყო მიზეზი იმისა, რომ სვერპლი ნაკლები იყო და რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა ნაკლებად შეძლეს თავისთვის დასახული მზაკრული მიზნის მიღწევა. მინდა დავიწყო ერთი საკითხის აღნიშვნით. 2008 წლის ომი, რა თქმა უნდა, იყო ომი საქართველოსა და რუსეთს შორის, რომელშიც ჩართული იყო რუსეთის რეგულარული შეიარაღებული ძალები. მაგრამ ომი საქართველოს წინააღმდეგ დაიწყო ბევრად უფრო ადრე, უბრალოდ საქართველოს ამ ორი რეგიონის ოკუპაცია დაიწყო ბევრად უფრო ადრე. ის დაიწყო 92-93 წლებში, როდესაც რუსეთის ძალისხმევით, ჰიბრიდული ომის მეშვეობით ეს ორი რეგიონი ჩამოშორდა საქართველოს. ჩამოშორდა საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებას. დროებით, მაგრამ ჩამოშორდა. ეს გადაწყვეტილება მაშინ განპირობებული იყო
არა ნატოთი, არა ევროკავშირით, როგორც მე 2008 წელს ცდილობდნენ რუსი პროპაგანდა ცდილობდა მონათვლას. არამედ ეს გადაწყვეტილება განპირობებული იყო იმით, რომ საქართველოს გადაწყვიტა იყოს დამოუკიდებელი და თავისუფალი ქვეყანა. საქართველოს გადაწყვიტა დაუბრუნდეს თავის ბუნებრივ არსებობას, ბუნებრივ ფესვებს და თვითონ განაპირობოს თავისი მომავალი. თუმცა 2008 წლის ომი იყო განსაკუთრებით მძაფრი და მძიმე, თუნდაც ადამიანური მსხვერპლის შედეგით, თუნდაც იქედან გამომდინარე, რომ ამ შემთხვევაში რეგულარული რუსული არმია შემოვიდა და თუნდაც იქედან გამომდინარე, რომ ამ ომს მოყვა შემდეგ სრულიად გაუგონარი და უსამართლო მცდელობა რუსეთის ფედერაციისა გამოაცხადოს ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი სახელმწიფოები, საქართველოს სუვერენული სოფლიოს მიერ აღიარებული, გაეროს მიერ აღიარებული სახელმწიფოს ტერიტორიაზე გამოაცხადოს ორი სუვერენული სახელმწიფო. მე მინდა მადლობა უთხრა ჩვენს საგარეო საქმეთა სამინისტროს და მთელ დიპლომატიურ კორპუსს და აგრეთვე ჩვენ კოლეგებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით, განსაკუთრებით თქვენ, ვინც ხართ აქ წარმოდგენილი, იმისთვის, რომ აი ეს მცდელობა რუსეთის ფედერაციისა, რომ მოიგოს, ასე ვთქვათ, იმიჯური ომი საერთაშორისო არენაზე იქნა სრულიად განადგურებული და ჩაშლილი. ეს ჩვენი ერთობლივი ძალისხმევის შედეგია. დღეს თუ 10 წლის თავზე ჩვენ შევხედავთ რა ბრძოლა გაიარეს ჩვენი ქვეყნების დიპლომატებმა, ჩვენ ნათლად ხედავთ, რომ წარმატება სიმართლის, საქართველოს და კეთილინების მხარეს არის. გაეროში ფაქტიურად არც ერთი ქვეყანა არ აღიარებს ამ თვითგამოცხადებულ, უпростоეთ რუსეთის მიერ გამოცხადებულ სახელმწიფოებს და მხარდამჭერების რიცხვი გაეროში ტოლვილთა და დევნილთა ღირსეული დაბრუნების თვალსაზრისით სულ უფრო მატულობს. მაგრამ თუ დაუბრუნდებით 10 წლის წინანდელ შედეგებს, ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენ ყველას არ გვეყო ძალისხმევა, ხშირ შემთხვევაში გამჭრია ხობა იმისთვის, რომ შეგვეფასებინა იმ წუთას რა ხდებოდა საქართველოს ტერიტორიაზე. იყო ასეთი რიტორიკაც, თითქოს ეს იყო არაპროპორციული ძალა გამოყენებული საქართველოს წინააღმდეგ. ყველას, ვისაც მაშინ ეჭვეპარებოდა, სამწუხარო პასუხი გაეცა 2014 წელს უკრაინაში. სამწუხარო პასუხი გაეცა უკვე ფაქტიურად 17-ში, 16-ში, როდესაც ჰიბრიდული კიბერ შეტევების მსხვერპლი გახდა ევროპა. აგრესორთან ენის მოჩლექვით ლაპარაკი, პირდაპირ სიმართლის ართქმა, არ დარქმევა აგრესიისა იმაზე, რაც არის პირდაპირი დარღვევა, როგორც საერთაშორისო სამართლის, ასევე ადამიანური ნორმების, თუნდაც ორ ქვეყანას შორის მეზობლური ურთიერთობების, ყველა პრინციპის დარღვევას უნდა მაშინვე დარქმეოდა ყველაზე მძაფრი სახელი. ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს სიტყვების, ეს არის ომი, იმიტომ რომ საქართველო არის დამოუკიდებელი ქვეყანა და ქართველ ერს აქვს დამოუკიდებლობის ნება და ეს იქნება ბოლომდე გატანილი, ეს არის ომი საქართველოს წინააღმდეგ, ეს არის აგრესია, ეს არის ოკუპაცია და ეს არის საერთაშორისო სამართლის სრული დარღვევა. სანამ ჩვენ არ ვიტყვით ამ სიტყვებს სრული გამბედაობით, მანამ მეტ რისკებს უქმნით საკუთარ თავსაც და იმ გარემოს, რომელშიც ვარსებობთ. თუნდაც ყველაზე პრაგმატული გამოცდილებით ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, რომ ამ ენის მოჩლექვით ლაპარაკმა არაფერი სასიკეთო არ მოუტანა იმ ქვეყნებს, ვინც ცდილობდნენ რაღაცნაირად რუსეთის დამშვიდებას და მიჩუმათებას და იმის განცდას, რომ ეს შესაძლებელია ერთი ლუკმით ან ორი ლუკმით დამთავრდეს. აგრესორის მადა მხოლოდ იმატებს დაპყრობის და აგრესიის კვალდაკვალ. რას აკეთებს საქართველო ამ 10 წლის განმავლობაში და როგორი არის ჩვენი სტრატეგია? ჩვენი სტრატეგია მარტივია. ჩვენ ზუსტად ვიცით რუსეთის გეგმები, რომელიც დაიწყო დამოუკიდებლობისგან პირველივე დღეს, ეს არის საქართველოს შეჩერება რაიმე მექანიზმით, რომელიც სირთულეს შეუქმნის ქვეყანას და ამ პოზიციაზე პასუხი არის შემდეგი. ჩვენ არაფრის დიდებით არ შევჩერდებით
არც ქვეყნის განვითარების თვალსაზრისით, არც დემოკრატიის გაღრმავების თვალსაზრისით, არც ევროკავშირში ინტეგრაციის თვალსაზრისით, არც ნატოში ინტეგრაციის თვალსაზრისით, მთელი სტრატეგიული გეგმები, რომელიც დაგვისახა ჩვენმა საზოგადოებამ, არის პოლიტიკური დღის წესრიგის მთავარ ნიშნულებად დალაგებული და ამ გეგმების მიღწევა არის გარანტია იმისა, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი აღდგება და ის აღდგება მშვიდობიანად. და მეორე მნიშვნელოვანი დეტალი, რომელსაც ასევე ხაზი გაესვა ჩვენს სტრატეგიაში, ეს არის ის, რომ საქართველოს არასდროს არ განიხილავს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, სუვერენიტეტის აღდგენას ძალისმიერი მეთოდებით. ეს არის ორი უმნიშვნელოვანესი პრინციპი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ და ჩვენ ამ პრინციპების განხორციელება ბუნებრივია, ეს არ არის უბრალო და იოლი ამის გაკეთება, განსაკუთრებით ისეთ ვითარებაში, როდესაც ყოველდღიურად ხდება ადამიანების მოტაცება, ყოველდღიურად ხდება ჩვენი მოქალაქეების ქონების ხელყოფა და რაც ყველაზე ტრაგიკული არის ხოლმე ფაქტები, როდესაც ჩვენ მოქალაქეებს იტაცებენ, აწამებენ და წამებით კლავენ. ამ ფონზე სტრატეგიული მოთმინების შენარჩუნება და მორალის არ გატეხვა, მოსახლეობისთვის და საკუთარი თავისთვის იმ რწმენის გაღრმავება, რომ შეუძლებელია რუსეთმა მოიგოს და შეუძლებელია აგრესია არ დამთავრდეს და შეუძლებელია ეს კედლებიც ისე არ დაინგრეს, როგორც ბერლინის კედელი, არ არის რთული, მაგრამ ამაში გვეხმარებით თქვენ, თქვენი თანადგომა, ჩვენო ძვირფასო სტუმრებო, თქვენი სიმტკიცე და თქვენი ძალიან ზუსტი და სწრაფი პოზიციები, როდესაც ჩვენ კიდევ ერთ ან შემდეგ რუსულ პროვოკაციას და აგრესიას ვხედავთ საქართველოს მიწა-წყალზე. კიდევ ერთხელ მადლობა სტუმრებს ჩამობრძანებისთვის, მადლობა სუხდი საგარეო საქმეთა სამინისტროს ამ ღონისძიების ორგანიზებისთვის, საქართველოს პარლამენტს ამ ღონისძიების ორგანიზებისთვის და დარწმუნებული ვარ, ჩვენი დღევანდელი შეხვედრა იქნება კიდევ ერთი მტკიცედ გადადგმული ნაბიჯი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტის, რეგიონის სტაბილურობისა და გლობალურად საერთაშორისო სამართლის პრინციპების გაღრმავებისა და მათი შეუქცევადობის, მოქმედების შეუქცევადობის საქმეში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო პრეზიდენტო, თქვენი კონტრიბუციისთვის და ხედვისთვის დღევანდელ სიტუაციასთან დაკავშირებით ომის 10 წლის თავზე. ეხლა კი ნება მიმოცეთ სიტყვა გადავცე საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ მამუკა ბახტაძეს. მადლობა დავით. ბატონო პრეზიდენტო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, მთავრობისა და პარლამენტის წევრებო, ქალბატონებო და ბატონებო, პირველ რიგში მსურს მივესალმო ჩვენს პატივცემულ სტუმრებს, პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრს ბატონ იაცეკ ჩაპუტოვიჩს, უკრაინის ვიცე-პრემიერ-მინისტრს ბატონ პავლე როზონიკოს, ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრს ბატონ ლინას ლინკევიჩიუს, ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრს ბატონ ედგარ რინკევიჩს. ჩვენი ქვეყნის მეგობრებს, რომელმაც დღევანდელი დღეს თბილისში ყოფნით გამოხატეს თავისი სოლიდარობა და მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნის მიმართ. სურს მადლობა გადაუხადო მათ მთავრობებსა და ხალხს 2008 წლის აგვისტოში და შემდგომი 10 წლის განმავლობაში გამოხატული მტკიცე მხარდაჭერისთვის. მივესალმები ასევე თბილისში აკრედიტებულ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, რომლებიც ურყევად გვიჭერენ მხარს და გვერდში გვიდგანან ამ ურთულეს გამოწვევებთან გამკლავების პროცესში. ქალბატონებო და ბატონებო, მეგობრებო, დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე თანამედროვე საქართველოს ისტორიაში. დღე, რომელიც უკავშირდება ტკივილს და უსამართლობას. დღე, რომელიც არ არის მხოლოდ 10 წლის წინანდელი წარსული. ეს გამოწვევები დღემდე ღიად რჩება და ის გახლავს მთავარი ბარიერი ჩვენი არსებული გამოწვევების მშვიდობიანი გზით გადაჭრის მოლოდინში. ზუსტად 10 წლის წინ ქართველმა ხალხმა თავის თავზე კიდევ ერთხელ იწვნია რუსეთის ღია სამხედრო აგრესია. 2008 წლის 7 აგვისტოს რუსეთის ფართო სამხედრო ინტერვენციამ და მოგვიანებით საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში საჰაერო იერიშის მიტანამ მიიღო სრულმასშტაბიანი სამხედრო მოქმედებების სახე. ეს იყო ომი, რომელსაც მოყვა საქართველოს ორი განუყოფელი რეგიონის ოკუპაცია, ეთნიკური წმენდის კიდევ ერთი ტალღა და ათეულობით ათასი ახალი დევნილი.
აგრესიის შედეგად ათეულობით ქართული სოფელი განადგურდა. რუსეთის ფედერაციამ მოახდინა საქართველოს კონტროლის ქვეშ არსებული 5 ხეობისა და ასე მეტი სოფლის ოკუპაცია. უმძიმესი იყო ადამიანური დანაკარგიც. აგვისტოს ომმა შეიწერა ათეულობით ადამიანი, მათ შორის მშვიდობიანი მოსახლეობის სიცოცხლე. 10 წლის შემდეგ კვლავ გრძელდება აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების ოკუპაცია და უკანონო მოქმედებები მათი ფაქტობრივი ანექსიის მიმართულებით. საქართველოსა და საერთაშორისო თანამეგობრობის სამშვიდობო ძალისხმების მიუხედავად, ომის შემდგომი პერიოდი ეს იყო მავთუხლართების, ძალადობის, მშვიდობიანი მოსახლეობის დაშინების, იზოლაციის, ზეწოლის, ეთნიკური დისკრიმინაციისა და უკანონო დაკავების 10 წელი. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში კონფლიქტით დაზარალებული ადგილობრივი მოსახლეობა უმძიმეს პირობებში და ხშირ შემთხვევაში საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად აგრძელებს ცხოვრებას. ოკუპაციამ და ადგილზე არსებულმა უკანონობამ სამწუხაროდ ომის შემდგომად შეიწერა მშვიდობიანი მოსახლეობის სიცოცხლე. იძულებით გადაადგილებული პირების, არჩილ ტატუნაშვილის, გიგა ოთხოზორიასა და დავით ბაშარულის სიცოცხლის ხელყოფა საოკუპაციო რეჟიმების მიერ კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ჩვენ ჯერ კიდევ ძალიან შორს ვართ კონფლიქტის მოწესრიგებისგან. ამას ის ემატება, რომ ასობით ათასი იძულებით გადაადგილებული პირი 25 წელზე მეტია მოკლებულია საკუთარ სახლში დაბრუნების შესაძლებლობას. დევნილობაში გაიზარდნენ თაობები, რომლებიც არ კარგავენ საკუთარ სახლში დაბრუნებისა და აფხაზებსა და ოსებთან მშვიდობიანი თანაცხოვრების იმედს. განვლილი წლების სიმძიმემ და გამოწვევებმა ყველას ნათლად დაანახა, რომ დღეს არსებული ვითარება არ არის ის იდეალური მდგომარეობა, რისკენაც აფხაზები, ოსები და ქართველები ვისწრაფით. სწორედ ამიტომ თითოეულმა ჩვენთაგანმა, აფხაზებმა, ოსებმა და ქართველებმა ერთად უნდა გამოვნახოთ ძალა და ნება ამ თავსმოხვეული პროვოკაციის დასაძლევად და საერთო ინტერესებზე დაფუძნებული მშვიდობის მისაღწევად. ქალბატონებო და ბატონებო, დღევანდელ დღეს მინდა ხაზგასმით თქვა ის, რომ 10 წლის განმავლობაში ყოველდღიური პროვოკაციების ფონზე საქართველოს შესძლო და დაამტკიცა, რომ საქართველო არის ევროპული და დემოკრატიული სახელმწიფო და შესწევს ძალა ქვეყნის ტერიტორიის 20%-ის ოკუპაციის მიუხედავად მიაღწიოს წარმატებას. ჩვენმა სახელმწიფო, რომელმაც შეძლო შეუქცევადი წინსვლა იმ საპასუხისმგებლო გზაზე, რასაც ქვია ქვეყნის დემოკრატიული ტრანსფორმაცია, მდგრადი ეკონომიკური განვითარება, ევროკავშირთან პოლიტიკური ასოცირება და ეკონომიკური ინტეგრაცია, შენგენის ზონაში უვიზო მიმოსვლა და ევროატლანტიკური სივრცისკენ შეუქცევადი სვლა. ჩვენი ქვეყანა, როგორც საერთაშორისო თანამეგობრობის ღირსეული და პასუხისმგებლიანი წევრი, წარმატებით აგრძელებს მსხვილი კონტრიბუციის შეტანას საერთაშორისო უსაფრთხოებაში. საქართველოს მთავრობა აკეთებს ყველაფერს, რათა შესაძლებელი გახადოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარება და მდგრადი განვითარების უზრუნველყოფა. ჩვენი ქვეყანა განუხრელად ადგას სამშვიდობო გზას, რომელიც მიმართულია საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაციისკენ, დევნილების დაბრუნებისკენ და ომითა და საოკუპაციო ხაზებით გაყოფილი საზოგადოებებს შორის შერიგების, ურთიერთობისა და დობის აღდგენისკენ. ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს მიერ გადადგმული არაერთი სამშვიდობო ნაბიჯი იმის დასტურია, რომ საქართველოს მტკიცეს აქვს განსრაღული კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარება. თუმცა დღევანდელ დღეს მნიშვნელოვანია, რომ კიდევ ერთხელ მკაფიოდ გაესვას ხაზი, რომ საქართველოსა და ჩვენი ერის ინტერესში არის მხოლოდ მშვიდობა და კონფლიქტის მშვიდობიანი გადაწყვეტა. საქართველოს ინტერესშია რუსეთის ფედერაციასთან ურთიერთობის დარეგულირება საერთაშორისო სამართლისა და ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიალური მთლიანობის პატივისცემის საფუძველზე. ქართული ხალხის ინტერესშია აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების მდგრადი და მშვიდობიანი განვითარება. დიახ, საქართველო დაინტერესებულია, რომ ჩვენ ერთობლივად შევქმნათ უკეთესი ცხოვრებისა და განვითარების პირობები ამ რეგიონში, რადგან მდგრადი და გრძელვადიანი მშვიდობა მიიღწევა მხოლოდ განვითარებისა და ინკლუზიური სამშვიდობო პროცესის გზით. ჩვენი ძალისხმევით შედეგად დღეს რუსეთ-საქართველოს კონფლიქტი მაღალ დონეზე დგას საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგში. საერთაშორისო თანამეგობრობა კონსოლიდირებულია საქართველოს მხარდაჭერაში და მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას შეასრულოს ნაკისრი საერთაშორისო ვალდებულებები, შეცვალოს აღიარების შესახებ უკანონო გადაწყვეტილება და მოახდინოს საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაცია.
ჩვენი თავდაუზოგავი მუშაობით სამშვიდობო ფორმატებში, ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებში და ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმებში ვახერხებთ ურთულესი გამოწვევებისა და პროვოკაციების პირობებში თავიდან ავიცილოთ კონფლიქტის ესკალაცია. ჩვენი აქტიური ძალისხმევით თულად, მაგრამ მაინც ვახერხებთ კონფლიქტი დაზარალებული მოსახლეობის საჭიროებებისა და პრობლემების ეტაპობრივ გადაჭრას. 10 წლის უკან რუსეთის ფედერაციამ საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე აიღო ვალდებულება, რომ არ გამოიყენებდა ძალას და ომის დაწყებამდე არსებულ პოზიციებზე დააბრუნებდა რუსეთის სამხედრო შენაერთებს. თუ რუსეთის მთავრობა იაზრებს რუსი ხალხისა და სახელმწიფოს გრძელვადიან ინტერესს სამეზობლოში მშვიდობასა და სტაბილურობასთან დაკავშირებით და სურს კეთილმეზობლური ურთიერთპატივისცემაზე დაფუძნებული თანამშრომლობა საქართველოსთან მან უნდა გადადგას ქმედითი ნაბიჯები ნაკისრის საერთაშორისო ვალდებულებების შესასრულებლად. რუსეთის ფედერაციამ უნდა შეასრულოს 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება და საქართველოს ტერიტორიიდან გაიყვანოს თავის სამხედრო შენაერთები. რუსეთის ფედერაციამ უნდა შეწყვიტოს მავთუხლართებისა და ხელოვნური ბარიერების აღმართვა საოკუპაციო ხაზზე და არ შეუშალოს ხელი უსაფრთხოების საერთაშორისო მექანიზმების შექმნას ადგილზე. დღეს ამდენი წლის შემდეგ, როცა ადამიანებს თბილისში, სოხუმსა და ცხინვალში თუ სხვა ქალაქებში თითქოს და გარკვეულ მომენტებში დაკარგული აქვთ კონფლიქტის დარეგულირების იმედი, მინდა ხაზგასმით უთხრა, რომ მოდით თქვით კრიტიკულად გავიაზროთ განვლილი დრამატული პერიოდი და ეს არის ერთადერთი სწორი მიდგომა საომავლოდ საერთო ენის გამონახვაში. მე მჯერა, რომ ერთ დღეს ჩვენ აფხაზებთან და ოსებთან ერთად აუცილებლად გადავჭრით ყველა არსებულ გამოწვევას და გამოვნახავთ გზებს მშვიდობიანი თანაცხოვრებისთვის, რადგან სხვა ალტერნატივა ჩვენ არ გვაქვს. და ამის თქმის საფუძველს მაძლევს ის საერთო ინტერესები, საერთო წარსული, ღირებულებები და ისტორია, რაც ჩვენ გვაერთიანებს. ჩვენი პასუხი მავთუხლართებზე, ხელოვნურ ბარიერებზე, ოჯახის გაყოფაზე და ეგრეთ წოდებულ გამშვებულ პუნქტებზე არის თამამი სამშვიდობო ინიციატივები. ამ კონტექსტში უმნიშვნელოვანეს ნაბიჯს წარმოადგენს საქართველოს მთავრობის ახალი სამშვიდობო ინიციატივა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ, რომელიც მიზნად ისახავს კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობის ჰუმანიტარული და სოციალ-ეკონომიკური პირობების გაუმჯობესებასა და ხალხთა შორის კონტაქტების აღდგენას. ეს არის წინადადებები, რომელიც სწორედ დაფუძნებულია იმ მოსახლეობის ინტერესზე, რომელიც დღეს ცხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. და ბოლოს, დღეს, ისე როგორც არასდროს, მნიშვნელოვანია საერთაშორისო თანამეგობრობის მტკიცე და კონსოლიდირებული პოზიცია, რათა რუსეთის ფედერაციამ მიიღოს მკაფიო სიგნალი, რომ მსოფლიო არ შეეგუება სუვერენული საზღვრების ძალისმიერი გზით თვითნებურად ცვლილებების მცდელობებს. ჩვენ გვჯერა, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის მობილიზებითა და ძალისხმევით შესაძლებელი გახდება საქართველოში მდგრადი მშვიდობის უზრუნველყოფა, ქვეყნის დეოკუპაცია და ომით გაყოფილი საზოგადოების შერიგება. ჩვენი პასუხი ამ გამოწვევაზე და ქვეყნის ოკუპაციაზე არის მშვიდობა, ქვეყნის მდგრადი განვითარება, ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოყალიბება, ეკონომიკის განვითარება, ჩვენი შეუქცევადი ინტეგრაცია ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში და ეს არის ერთადერთი მშვიდობიანი უალტერნატივო შეთავაზება ჩვენი აფხაზი და ოსი მოქალაქეებისთვის, რომ ერთად ვაშენოთ ძლიერი და ევროპული საქართველო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა ბატონ პრემიერ-მინისტრო, მადლობა დღევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობისთვის, მხარდაჭერისთვის, ასევე იმ პოზიციისთვის, რომელიც გამოხატავს საქართველოს მთავრობის ხედვებს კონფლიქტის მშვიდობიან მოწესრიგებასთან დაკავშირებით. ახლა კი ნება მიმოძეთ სიტყვა გადავცე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ბატონ ირაკლი კობახიძეს. ბატონ ირაკლი. დიდი მადლობა ბატონო დავით, მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, მივესალმები პარლამენტარებს, მთავრობის წევრებს, მივესალმები ღრმად პატივცემულ ელჩებს, ძვირფას სტუმრებს, განსაკუთრებულად მინდა მივესალმო ჩვენ სტუმრებს ლატვიიდან, ლიეტუვიდან, პოლონეთიდან და უკრაინიდან, რომლებიც ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეებში ესწრებენ ჩვენს ქვეყანას, საქართველოს და რომლებიც გამოხეტავენ ძალიან მკაფიო და მყარ მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნის მიმართ. ჩემთვის დიდი პატივია
მოგესალმოთ ჩვენი ქვეყნის მეგობრებს, მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლებს, ქართული დემოკრატიის უმთავრეს კერაში, საქართველოს პარლამენტში. პარლამენტი იყო ის ადგილი, სადაც ქართველი ხალხის დიდი ძალისხმევით განხორციელდა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის იდეა, აქ ჩაისახა დემოკრატიული მმართველობა და განვითარდა ქართული სახელმწიფოებრიობის თანამედროვე სისტემა. პარლამენტი კვლავაც ქართული საპარლამენტო დემოკრატიის ყველაზე მტკიცე საყრდენია, რომელიც ქართული ხალხის თავისუფლების ერთგულია, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე საერთაშორისო ასპარესზე. 10 წლის წინ აგვისტოს დღეებში 2008 წელს სწორედ პარლამენტის სასახლის წინ შეიკრიბნენ ჩვენი მეგობარი ქვეყნების მეთაურები რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ პროტესტის გამოსახადად. Თქვენი ქვეყნების ლიდერების მძლავრმა პროტესტმა მოახდინა საერთაშორისო თანამეგობრობის დარასმა საქართველოს ხარდასაჭერად და იმედი მოგცა ჩვენ საქართველოს მოსახლეობას, რომ გადარჩებოდა ჩვენი თავისუფლება და ეროვნული დამოუკიდებლობა საქართველოსთვის ყველაზე მძიმე დღეებში თქვენმა გვერდით გომამ ჩვენს ხალხს მომავლის წმენა დაუბრუნდა. მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენს მეგობარ ქვეყნებს აღმოჩენილი დახმარებისა და თანადგომისთვის. თქვენი მხარდაჭერა არანაკლებ მნიშვნელოვანია ომის შემდეგაც ოკუპაციისა და მცოცავი ანექსიის პირობებში საქართველოს განვითარებისა და წინსვლისათვის. საერთაშორისო ასპარესზე თქვენი მხარდაჭერა ფასდაუდებელი არა მარტო პოლიტიკური, არამედ მორალური თვალსაზრისითაც. აგრესიიდან 10 წლის შემდეგ საქართველოს უფრო ძლიერი, უფრო დემოკრატიული და უფრო სტაბილური ქვეყანაა. ჩვენი ქვეყნის წარმატება არის ყველაზე მტკიცე და დამაჯერებელი პასუხი რუსეთის აგრესიაზე. თავისუფალ არჩევნებში გამარჯვების შემდეგ ჩვენ შევძელით მიგვეღწია მეტი რეგიონული სიმშვიდისა და მშვიდობისათვის საქართველოს მთავრობის მშვიდობის ყოფილმა პოლიტიკამ შეგვაძლებინა შეგვემსუბუქებინა ოკუპაციისა და მცოცავი ანექსიის მძიმე შედეგები და ქვეყნისთვის დაგვებრუნებინა საერთაშორისო ავტორიტეტი. საქართველოს მტკიცედ დაადგა დემოკრატიული განვითარების გზას, რამაც გააძლიერა ხელისუფლების შტოებს შორის წონასწორობა, გააძლიერა თავისუფალი მედია, სამოქალაქო საზოგადოება და ადამიანის უფლებების პატივისცემა ჩვენს ქვეყანაში. დღეს საქართველოს დამოუკიდებელ არსებობას განაგრძობს განახლებული და უფრო დემოკრატიული კონსტიტუციის პირობებში და ახორციელებს რეფორმებს, რომლებიც კრიტიკულად აუცილებელია ჩვენი თავისუფლების გამტკიცებისათვის. დემოკრატიული და თავისუფალი არჩევნების ჩატარება საქართველოში ტრადიციად იქცა, რამაც ჩვენს ხალხს გაუჩინა თავდაჯერებისა და სიამაღის განცდა. ასევე დემოკრატიისა და თავისუფლების მაღალი ხარისხი შეუძლებას ხდის საქართველოს დაბრუნებას დიქტატურისა და ძალადობის სივრცეში, რაც განაპირობებს ევროკავშირსა და ნატოში საქართველოს წევრობის დიდ მხარდაჭერას საქართველოს მოსახლეობაში. ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაციის გზაზე ბოლო წლებში დიდი ნაბიჯები გადავდგით, რამაც მოგვიტანა მზარდი ეკონომიკური თანამშრომლობა, უიზო მიმოსვლა ევროპის ქვეყნებში და სტრატეგიული თანამშრომლობა ევროკავშირთან. ნატოში ინტეგრაცია საქართველოს მთავარი პრიორიტეტია, რომელსაც თანმიმდევრულად და განუხრელად მივყვებით. იმავდროულად ვაძლიერებთ უსაფრთხოებისა და თავდაცვის სისტემას მეტი სიმტკიცისა და მდგრადობისათვის, რადგან გვესმის, რომ თავისუფლების დაცვას დიდი ძალისხმევა და თავგანწირვა ესაჯეროება. ჩვენს წინაშეა უდიდესი გამოწვევა. დემოკრატიული ღირებულებების შენარჩუნებით შევძლოთ შემდგომი აგრესიის პრევენცია, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და მსოფლიოს თავისუფალ თანამეგობრობაში გაწევრიანება, რაც გულისხმობს ნატოსა და ევროკავშირში სრულ ინტეგრაციას. ჩვენმა ხალხებმა არაერთხელ გამოსცადეს უსამართლობა და ძალადობა, მაგრამ ისტორია გვიჩვენებს, რომ თავისუფლებას წინ ვერაფერი აღუდგება. აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების წარმატება ევროკავშირისა და ნატოს გზაზე კეთილდღეობის, დემოკრატიისა და უსაფრთხოების მაღალი დონე ძალას გვატებს და გვარწმუნებს, რომ საქართველოს მოსახლეობაც მალევე იზეირმებს ასეთივე წარმატებას. დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი მეგობარი ქვეყნების თანადგომით საქართველო განამტკიცებს ეროვნულ თავისუფლებას, აღიდგენს მთლიანობას და თავისუფალი ევროპისა და ევროატლანტიკური თანამეგობრობის სრულუფლებიანი წევრი გახდება. მე კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მუდმივი და ძალიან მტკიცე მხარდაჭერისთვის და იმედს გამოთქვა, რომ ჩვენი ქვეყნების მეგობრობა კიდევ უფრო გამტკიცდება. ღრმესი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, მიბოძეთ ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მოგახსენოთ მასპინძლობისთვის დღევანდელი მრგვალი მაგიდის
მასპინძლობისთვის ჩვენს პარლამენტთან გვაქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა, პირადად თქვენთან და პარლამენტის მთლიან შემადგენლობასთან საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების მიმართულებით თანამშრომლობის კუთხით და რეზოლუცია, რომელიც 2016 წელს იყო მიღებული პარლამენტში, რომელიც განსაზღვრავს ძირითად პრიორიტეტებს საგარეო პოლიტიკის კუთხით, ბუნებრივია არის ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი სახელმძღვანელო და სადაც კიდევ ერთხელ, ისე როგორც საქართველოს კონსტიტუციაში არის გამყარებული ძირითადი პრინციპი, რომელიც გახლავთ საქართველოს სრულფასოვანი ინტეგრაცია ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. ახლა კი ნება მიბოძეთ სიტყვა გადავცე ქალბატონ ქეთევან ციხელაშვილს შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრს, როგორც ბატონმა პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, საქართველოს მთავრობის პასუხი მავთუხლართებზე და ოჯახების გაყოფაზე არის ძალიან თამამი სამშვიდობო ინიციატივები და სწორედ ესეთი თამამი სამშვიდობო ინიციატივა გახლავთ საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირებული ინიციატივა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ და ვთხოვ ქალბატონ ქეთის რომ სტუმრებს და დამსწრე საზოგადოებას მოუთხროს ამ ინიციატივის შესახებ. მადლობა ბატონო დავით, მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო მინისტრებო, ბატონო ვიცე-პრემიერო, ძვირფასო სტუმრებო, პატივცემულო ელჩებო, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებო, ქალბატონებო და ბატონებო. 10 წელია მიმდინარე ოკუპაცია ყოველდღიურობის მძიმე გამოწვევას წარმოადგენს ათასობით ადამიანისათვის ხელოვნური გამყოფი ხაზის როგორც ერთ, ისე მეორე მხარეს. დევნილები ვერ ახერხებენ საკუთარ სახლებში დაბრუნებას, 60-ზე მეტი სოფელი ფაქტობრივად ფიზიკურად არის გახლეჩილი 100 კილომეტრამდე მავთუხლართებით და ერთ-ერთი მონაკვეთი დღეს ჩვენმა სტუმრებმა თავადაც მოინახულეს, მაგრამ განსაკუთრებით მძიმე გახლავთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მაცხოვრებელთა სოციალური, ეკონომიკური, ჰუმანიტარული და უფლებრივი მდგომარეობა. მზარდი იზოლაციისა და მილიტარიზაციის ფონზე წლიდან წლამდე მატულობს რუსული ანექსიის და რუსიფიკაციის ღია საფრთხის აღქმა ადგილობრივ მოსახლეობაში. ფაქტია ის, რომ დაყოფისა და დაშორიშორების ეს უხეში სტრატეგია, რომელსაც რუსეთი საქართველოს გარდა უფრო ფართო სამეზობლოშიც იყენებს, მუშაობს პირდაპირ ადამიანების წინააღმდეგ. ამასთან ვითარება სულაც არ არის გაყინული, რეგულარულია, როგორც უკვე აღინიშნა, სხვადასხვა სახის პროვოკაციები. იქნება ეს ხელოვნური ბარიკადების აღმართვა, ბოლო პერიოდში მზარდი ადამიანური კონტაქტების შეზღუდვა, გადასასვლელების დაკეტვით, ადამიანების უკანონო დაკავებები თუ ყველაზე მძიმე შემთხვევებში სიცოცხლის ხელყოფაც კი და ეს ყველაფერი საბოლოოდ არ არის მხოლოდ კონკრეტული ადამიანების ან ოჯახების წინააღმდეგ, არამედ ყველას უსაფრთხოების და მშვიდობიანი მომავლის წინააღმდეგ მიმართული ქმედებები. დღეს შეიძლება სრულიად ცალსახად ითქვას, რომ არსებული ვითარება არც ქართველების, არც ოსების და არც აფხაზების ინტერესში არ შედის, მეტიც ის ყველას გვაზარალებს. სწორედ ამიტომ და ამის სრული გაცნობიერებით საქართველოს დგავს ახალ დინამიურ და პროაქტიულ ნაბიჯებს სამშვიდობო პოლიტიკის ფარგლებში, რომელსაც საფუძვლად უდევს სწორედ კონფლიქტით დაზარალებული ადამიანების საჭიროებები და ინტერესები და მათი ბუნებრივი სწრაფვა მშვიდობის განვითარების და უკეთესი მომავლისკენ. დიახ, ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ არის სახელწოდება მთავრობის ახალი სამშვიდობო ინიციატივის, მისი შინაარსიც ეს გახლავთ და სულისკვეთებაც. მადლობას მოვახსენებ კიდევ ერთხელ პარლამენტს, რომელმაც ამ ინიციატივას ახლახან ერთსულოვნად დაუჭირა მხარი. მინდა გითხრათ, რომ საზოგადოებების დონეზე უკვე გამოხატული არის ინტერესი ხელოვნური გამყოფი ხაზის ორივე მხარეს. და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩვენს პარტნიორებს, საერთაშორისო თანამეგობრობას, აი ამ ინიციატივის მკაფიო, ღია და სოლიდური მხარდაჭერისთვის, იმიტომ რომ ეს არის წინაპირობა ჩვენი საერთო სამშვიდობო ძალისხმევის წარმატებისა მომავალში. ინიციატივა თავის მხრივ არის ძალიან კომპლექსური და აერთიანებს ახალ ქმედი და მათ შორის სტატუს ნეიტრალურ მექანიზმებს იმისათვის, რომ ჰუმანიტარული და მოქნილი გამოსავლები იქნას მოძებნილი, გადაწყდეს კონკრეტული საკითხები და რაც მთავარია, შეიქმნას კონსტრუქციული სივრცე
საზოგადოებრივი დიალოგის, ნდობის შენებლობისა და შერიგებისათვის. ინიციატივის სამ ძირითად მიმართულებას შორის პირველი გახლავთ ვაჭრობის წახალისება, გამყოფი ხაზების გასწვრივ ახალი შესაძლებლობების შექმნის გზით. ვაჭრობა და საერთო ეკონომიკური ინტერესი მიგვაჩნია, რომ არის მშვიდობის ერთ-ერთი ყველაზე მყარი წინაპირობა, გარდა იმისა, რომ აქვს პოტენციალი მოსახლეობის კეთილდღეობის სწრაფი ზრდის და მათთვის ღირსეული ცხოვრების გარემოს უზრუნველყოფის. მეორე მიმართულება გახლავთ ხარისხიან განათლებაზე წვდომის დამატებითი შესაძლებლობების უზრუნველყოფა, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე საზღვარგარეთ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით ახალგაზრდების ბედი და რა თქმა უნდა ისე ორივე მხარეს, იმიტომ რომ ეს არის ის თაობა, რომელმაც უნდა იცხოვროს ერთად და მონაწილეობა მიიღოს ერთიანი და მშვიდობიანი მომავლის შენებლობაში. მესამე მიმართულება გახლავთ სხვადასხვა სარგებელსა და სიკეთეზე ხელმისაწვდომობის გამარტივება, რაც იქმნება ქვეყნის განვითარების პროცესში და პარტნიორებთან წარმატებული თანამშრომლობის პირობებში, მათ შორის ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობისა და უვიზოდ მიმოსვლის შესაძლებლობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს, როდესაც საქართველოს მოქალაქეები უკვე დაბრკოლებების გარეშე მოგზაურობენ ათასობით კილომეტრზე ევროკავშირის სხვადასხვა დედაქალაქში, ჩვენი მოსახლეობის ნაწილი რამდენიმე მეტრში ვერ ახერხებს გადაადგილებას და მეზობლებისათვის ხელის ჩამორთმევას ოკუპაციით დაშორიშორების გამო. ეს გახლავთ საუბედურო რეალობაც და სიმბოლოც აგვისტოს ომის შედეგებისა და ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს მავთუხლართების პოლიტიკის უპერსპექტივობაზე და ჩვენი საერთო სამშვიდობო პოლიტიკის უალტერნატივობაზე. რა თქმა უნდა, ამ სამშვიდობო ხედვის და გეგმების იმპლემენტაციისათვის თქვენი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების აქტიური ჩართულობა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით კი ხალხთა შორის კონტაქტების, ნდობის შენებლობისა და დიალოგის მხარდაჭერის გზით, რადგან ეს არის ჩემი აზრით და ჩვენი ხედვით ყველაზე სწორი და საჭირო ინვესტიცია მშვიდობაში და ასევე ყველაზე ეფექტური გზა ხელოვნური ბარიკადების მშვიდობიანად დაძლევისათვის. მე მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ვიზიტისა და მხარდაჭერისათვის და გამოვთქვა იმედი, რომ ჩვენი საერთო სამშვიდობო ძალისხმევით მომავალში აუცილებლად დადგება დრო, როდესაც გიმასპინძლებს საქართველოში მავთუხლართების გარეშე. დიდი მადლობა, ქალბატონო ქეთევან. მართლაც ჩვენ მომავალშიც აქტიურად დაგვჭირდება ჩვენი ევროპელი და არა მხოლოდ ევროპელი პარტნიორების მხარდაჭერა იმისთვის, რომ ეს სამშვიდობო ინიციატივები თარგმნოთ პრაქტიკულ განზომილებაში და რა თქმა უნდა ჩვენ გვექნება ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხარდაჭერის იმედი მომავალშიც. ახლა კი ნებამბოძეთ მიმართოთ ჩვენ სტუმრებს და დავიწყო პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრით ბატონი იაცეკ ჩაპუტოვიჩი, რომელიც გახლდათ ამ ვიზიტის ერთ-ერთი ინიციატორი და სწორედ მისი ინიციატივით და მხარდაჭერით ჩვენი ევროპელი კოლეგების მხრიდან დღეს ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს, რომ ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან ერთად ვისაუბროთ დღევანდელობაზე და ასევე მომავალ პერსპექტივებზე. გთხოვთ ბატონო იაცეკ. Thank you, Mr. Chairman. Thank you for your hospitality. We decided together to come here to Tbilisi and to Georgia in order to express our solidarity, support for Georgia's aspiration, pro-European, pro-Atlantic aspirations, and we simply felt that we have to be on that very symbolic day, 10 after a visit of President Kaczynski with other presidents and Prime Minister of Latvia, and to simply to stay with Georgian nation. We also issued a statement of 4 countries which will be released after the meeting, in which we simply express the reasons of the treat. But ladies and gentlemen, excellencies, distinguished guests, let me also say that Russian military aggression against Georgia 10 years ago resulted in crisis, which has had long-lasting consequences, not only for the 20% of Georgia's territory that remained under occupation to today. The events of 2008 also demonstrated in a tangible
way the Russian shift towards a confrontational and militaristic posture. Throughout these 10 years, occupied parts of Georgia have been militarized. Moscow increased its military presence, including offensive capabilities. Russia has also intensified its military exercises in both Abkhazia and Tsingvali region, and it further destabilizes the security environment in the whole region. It is thus clear that Russia continues to take further steps towards the factual annexation of the occupied territories of Georgia. Despite 10 years of peace negotiations in the framework of the Geneva international discussions, no progress has been achieved. Meanwhile, the security and human rights situation on the ground has further aggravated. The conflict-affected population continues to face challenges which originate from installation of fences along the administrative boundary line, closing of the so-called crossing points, restrictions of freedom of movement, lack of access to healthcare services, education, agricultural land and religious sites. Poland consistently calls for respect for territorial integrity and sovereignty of Georgia within its internationally recognized borders. It is necessary to continue the Geneva international discussions and other international efforts aimed at political and peaceful resolution of the territorial conflict stemming from the Russian aggression in 2008. We strongly support Georgia's efforts to agree on a joint statement on the non-use of force within the framework of the Geneva international discussions, which should open the way for the creation of other international security arrangements in regional conflicts. Ladies and gentlemen, beginning from 2008, Russia is openly using military tools to achieve its political goals. The lack of proper reaction on the Russian aggression on Georgia tempted Russia to repeat that modus operandi. After Georgia, this was experienced directly by Ukraine and indirectly by other countries as well. During Russian aggression against Georgia, Russian forces were deliberately destroying gas and oil transit infrastructure. That shows that energy raw materials transit corridors is a political, not purely economic issue in Russian foreign policy. That truth applies to the Nord Stream 2 aimed against security interests of Baltic states, Poland and Ukraine. Poland has used and will continue to use international fora to keep conflict resulting from Russian aggression high on the international political agenda. As a non-permanent member of the United Nations Security Council, Poland currently has a unique opportunity to voice concerns about regional conflicts in front of the global audience. During our presidency in the United Nations Security Council in May, we already organized a briefing on the situation in Ukraine. Similarly, Poland will also continue to use international fora to hold Russia accountable for its gross violation of rights of the ethnic Georgian population in the breakaway regions of Georgia. Ladies and gentlemen, there is no better way to solve conflicts than through peaceful negotiations. It is equally desirable to use preventive measures and promptly counter emerging threats to security. International solidarity with the victims of aggression, explicit political condemnation of aggressive actions, and finally, economic sanctions are instrumental and necessary to increase the cost of any behavior against a sovereign country. Russia has continuously demonstrated such a behavior against its neighbors and the international community. The international community is thus obliged by international law as well as by shared values to respond with the above-mentioned instruments
in a concentrated manner. It is yet another duty of the international community to further develop its defense and deterrence capabilities to prevent future violations. Poland is ready to implement the necessary measures, and we call our partners to stay united. We do hope that peaceful coexistence with Russia can eventually be achieved. Thank you. დიდი მადლობა ძვირფასო იაცეკ მხარდაჭერისთვის კიდევ ერთხელ იმ საერთაშორისო ფორმატებში საქართველოს საკითხის მუდმივად აქტუალიზაციისთვის და ასევე იმ ერთობლივი განცხადებისთვის, რომელიც ახსენეთ, რომელიც 4 ქვეყნის სახელით იქნება გაცხადებული დღევანდელი შეხვედრის შემდეგ. ახლა კი სიტყვა მინდა გადავცე უკრაინის ვიცე-პრემიერს ბატონ პავლო როზენკოს. Thank you, Mr. Chairman, Mr. President, Mr. Premier Minister, Mr. Chairman of Parliament. On behalf of the government of Ukraine, I would like to extend to the President, the Parliament, the governments, and the people of Georgia the deepest sympathies on the 10th anniversary of the beginning of Russian aggression against Georgia. Almost 10 years ago, on August 12, leaders of 5 countries came to Tbilisi to support Georgia in the time of terrible war. At that time, President of Ukraine, Viktor Yushchenko, said, "We had passed many thousand kilometers to demonstrate to glorious Georgian nation the very sincere feeling of solidarity. We had come to approve that your sovereignty, your independence, your territory integrity are our values as well. You will never be alone." The same we do today. We are with you. And I can't forget the words of President of Poland, Lech Kaczynski. We are here to fight. For the first time, our neighbor, Russia, showed his face, which we have known for hundreds of years. This neighbor believed that the people around him must obey him. We say no. We perfectly know that that's today Georgia, tomorrow Ukraine, the day after tomorrow the Baltic countries, and later the time of my country, Poland. Unfortunately, his words were sadly prophetic. 4 years in a row, Ukraine fight against the Russian aggression. That's it why we all together with our partners from NATO, the European Union, and all civilized world have to strengthen our joint efforts to respond to aggressive policy of Russia, to protect our independence, sovereignty, territorial integrity, freedom, and dignity. Today, Ukraine, Poland, Latvia, Lithuania, and all democratic world demonstrate its solidarity with Georgia. These days, we mark 10 years since the beginning of the armed aggression of the Russian Federation against Georgia, which Kremlin had prepared and implemented. The Russian armed forces violated the international recognized borders and invaded the sovereignty territory of Georgia, ignoring norms and principles of international laws. We pay tribute to all citizens of Georgia who fight for freedom, independence, and dignity of their fatherland. Ukrainian dignity is constant support for Georgia's independence, sovereignty, and territorial integrity within its international recognized borders. We are also grateful to our European partners, in particular to Poland, Lithuania, Latvia, and Estonia for supporting Georgia and supporting Ukraine in the face of Russia's brutal aggression. But 10 years ago, the majority of the globe does not realize the real threat of Russian neo-imperialism.
and there are terrible consequences. Now we have the ongoing war in the eastern Ukraine. Almost every day, Ukrainian soldiers are being killed and wounded. Every day, Ukrainian civilians are perished. Now we have occupied Crimea, where human rights are widely suppressed, and a new military base are established. Now we have Syria, with 100,000 dead and millions of refugees. Now is the question, what to do? I think that the most powerful weapon against the Russian aggression is our unity, our partnership and mutual support, as well as our strong will for future democratic and economic reforms and aspiration to membership in the EU and NATO. There are guidelines which we should preserve at most. Once again, I want to express Ukrainians' brotherly solidarity and strong support to our strategic partners, Georgia, and wish you peace and prosperity. Thank you for your attention. დიდი მადლობა ბატონო პავლო, ჩვენც რა თქმა უნდა სოლიდარული ვართ უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს უჭერთ მხარს ისე როგორც ევროპულ და ევროატლანტიკურ მისწრაფებებს უკრაინასთან ერთად ვართ გაერთიანებული მრავალ საერთაშორისო ფორმატში და დარწმუნებული ვარ რომ ერთობლივი ძალისხმევით შევძლებთ რომ ის მიზანი რაც დასახული გვაქვს დეოკუპაციასთან დაკავშირებით და ჩვენი ქვეყნების ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციასთან მიმართებაში იქნება მიღწეული. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა დღევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობისთვის. ნება მიბოძეთ სიტყვა გადავცე ლიეტუვას საგარეო საქმეთა მინისტრს ბატონ ლინას ლინკევიჩის. You have the floor. Thank you very much, Mr. President, Prime Minister, Speaker of Parliament, David, dear friends, colleagues. Good to be back to Georgia to go with the friends. And needless to say, first of all, it's about solidarity. Solidarity was needed 10 years ago to protect Georgia, sovereignty, territorial integrity, to protect Tbilisi. It was really a very tense time. Now it's also needed to remind everyone, international community, that it should not be deleted from the international agenda. Because many challenges around, terrorism, migration, hotspots in the world, everywhere, and sometimes looks like conflicts like this could be put aside. It shouldn't be the case. So that's why we are here. That's why we showed not just solidarity, but also paid tribute to those who were killed during the conflict. And now we see that situation not improved because the so-called borderization process, maybe lately a bit stopped, but nevertheless it's continuous. So why we visited this occupation border line, it's totally unacceptable violation of human rights in the occupied territories, killings, torturing, what was said, that was Shvili, also at Hozoria case, example of that. So it's not enough just to orally express solidarity, we have to act and make sure that policies we adopted in the European Union, in other international forums, must be filled with the substance. And frankly, we have to also be proactive. We will not conduct reforms for Georgia, we will not do that for you, and you know that quite well. But we are very proud and happy that we are able to join you in the endeavors you are facing. Georgia is on a very good path. If somebody would say that the perspective of joining European Union and NATO, it's quite remote, unfortunately maybe it's true, but I'm saying maybe it's true, nobody knows. From our Baltic experience, I can tell that that perspective was even not existing some time ago. And I'm always reminding talks with our future allies in early 2000, where we were told that we will never be members of NATO, for instance. So this kind of encouragement and motivation was not very helpful to continue with the reforms, to continue with the way we have chosen in spite of all difficulties. So I'm always saying to our friends in Georgia, let's not give up. Time will come.
And what you're doing now in the context of NATO, you're doing quite well. Your contribution in the NATO operations, especially per capita, the largest in general, and such a big number of soldiers who are also being killed. Also there are victims, and condolences to the families and to everyone. It's not in vain what they're doing, because they're also fighting for independence of Georgia. And this is not just oral statements, this is vivid demonstration of your motivation. You're on a very good path in NATO. You have all leverages in your possession, you have feedback mechanism, you have special commission with NATO, you have package of support, and you have also promised that you will be members of NATO. It was first time mentioned in Bucharest, also 10 years ago. And now it was reiterated again during the last NATO summit. It's very important to keep moving. Same with regard to European Union. As I'm always saying, you're a front runner of the Eastern Partnership Program, about implementation of Association Agreement, and also Free Trade Agreement. Also, side remark, always mentioning that good to be front runner when not so many running, so it's very easy. But you should really keep the pace. It's very important, and that's what you're doing. It's investment into your own economy and your own, so to say, ability to act independently without pressure from outside, and that's a good way. So when time comes, and that will be definitely the case, you have to be ready. Also, our visit here, message to Russia, definitely, to the aggressor, and to those who didn't listen to the warnings 10 years ago, when we were saying that, look, something will be repeated. It will not be consistent. It will not continue with the policies we adopted. Something will happen again somewhere else. And now, unfortunately, we have Crimea, annexed Crimea. We have also aggression in eastern part of Ukraine. We have frozen conflicts elsewhere. And this is becoming a method of that country to create frozen conflict, and through that control the situation in the region, keep tension, and sometimes even propose ways to solve the conflict. And it looks impression that they are cooperating because proposing solutions. This shouldn't be the case. It shouldn't be new normal. And now the situation is really different than 10 years ago, and people listening more, they're understanding more. I'm not talking about aggressiveness, I'm talking about consistency of our approach. But this change is coming through own experience of these countries. United States, France, Salisbury case in the United Kingdom, attempts to make coup in Montenegro, also events in Syria. It's really, countries went through own experience understanding that aggressor or, so to say, abuse of human rights, international law, cannot be tolerated today in 21st century. So that's why we are here also to remind that. Not only showing solidarity with Georgia, but also to show that this is unacceptable in 21st century. So the best demonstration of your motivation and your resilience and clear choice of your country is to continue with implementing reforms, continue to go the same way. We are always cooperating with the government, with the leadership of Georgia. You have habit to change very often, so to say. You're changing democracy, new faces. But you should rest assured that we will always support Georgia in the endeavors, and because it's also our case. So thank you. დიდი მადლობა ძვირფასო ლინას, მართლაც თქვენი გზავნილები არის ძალიან მკაფიო, ძალიან გასაგები. თქვენი ვიზიტი არა მხოლოდ სოლიდარობის, არამედ არის ძალიან სერიოზული მხარდაჭერის გამოხატულება. და რა თქმა უნდა ეს გზავნილები, მხარდამჭერი გზავნილებიც ჩვენ რა თქმა უნდა გვაძლიერებს
და გვძენს დამატებით мотиваციას, რომ კიდევ უფრო თამამი ნაბიჯები გადავდგავთ რეფორმების განხორციელების კუთხით, ქვეყნის მდგრადობის გაძლიერების კუთხით, დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების კუთხით და კიდევ უფრო მეტი მომხიბვლელობა შევძინოთ ჩვენ ქვეყანას, რაც ასევე ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მოწესრიგების კუთხითაც მნიშვნელოვანი ნაბიჯი და მნიშვნელოვანი გზავნილი იქნება. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. და ბოლოს მინდა სიტყვა გადავცე ჩვენს კიდევ ერთ მეგობარს, ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრს ბატონ ედგარს რინკევიჩს, რომელიც ასევე საქართველოს ძალიან სერიოზული მხარდამჭერია, მთლიანად მისი ქვეყანა ყველა საერთაშორისო ფორმატებში, ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში არის ძალიან მკაფიო იმ გზავნილებში, რომელიც გამოხატავს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მხარდაჭერას. გთხოვთ. Thank you very much, David, Mr. President, Mr. Prime Minister, Mr. Speaker, colleagues. Actually, I'm in a very difficult position because everything has been already said by everyone, and I agree with all the points that have been raised by our Georgian hosts and also by my colleagues from Ukraine, Poland, and Lithuania. I also want to align myself fully with the statement Jacek was referring to that we issued, as well as to the points that have been made previously. I also want to thank both our Georgian hosts for providing this opportunity to discuss those very important issues, but also our Polish friends for organizing this very important, very symbolic, but also very practical visit. One thing what I want to reiterate is, of course, Latvia's unwavering support to Georgia's territorial integrity and principles of international law. But I also want to look a little bit in the future. This is quite a year, because this is a year of very joyful and also very sad anniversaries. All countries that are assembled here around this table are celebrating centennial of restored or newly established independence. And I think that is the point of departure we always need to look when we look also in the future. As Linus referred, this is also the 10th anniversary of Bucharest NATO summit, with very, very important decisions for both Georgia and Ukraine. Those decisions that actually have been the strongest ones ever adopted by NATO, and promising the open doors or NATO perspective or Euro-Atlantic perspective to both of your countries. But we also see how difficult it is to bridge that gap between the political, let's say, support and the practical decisions and also the legal decisions to enlarge NATO also when it comes to Georgia and Ukraine. From my perspective, I think that we all understand that the sad anniversary, 10th year since Russia's aggression against Georgia, was quite a wake-up call for all of us, but we didn't hear that first wake-up call. We, I mean here, European Union, we, North Atlantic Treaty Organization, and the international community at large. We thought that this is something very local and very unimportant, and we very quickly came back to the business as usual with Russia. What followed 6 years later, Crimea, what is still ongoing situation in the eastern part of Ukraine, shows how wrong we were. Right now we are much better equipped, we are more united as an international community, but we still have quite a way ahead. And my point or my advice to Georgia would be what once we were told, the Baltic states, when we were knocking at the doors of EU and NATO, make yourself so attractive that actually NATO and European Union will be begging you to join, rather than you will be knocking at those doors. Second, make yourself so attractive that actually people in Abkhazia and South Ossetia will be actually wanting Russians out and will be wanting to be part of united Georgia. And I hate word reforms, frankly. Sometimes we do use this term for many good reasons, but I would say we need to use more word developed country. And the first time I was in Georgia, in Tbilisi, was in 2004. 14 years later, I see totally different country. I think that this is quite a way you have
gone despite all the difficulties. However, I also believe that there is still need to work hard. My third advice would be actually use all those instruments that are already there, association agreement that you have signed with the EU, all the programs that we are developing with NATO to the fullest extent possible. Actually, one more thing what we need to do next year is the 10th anniversary of Eastern Partnership. We all understand that this is going to be quite an interesting discussion how we are going to develop that Eastern Partnership, knowing that there are 3 nations in the partnership that really want to be part of European family. So let's exchange ideas how to go from this anniversary as well. And I understand that ultimately we will need to have a very strong debate also back in the European Union about European perspective for Georgia, for Ukraine, for Moldova, things where we don't have still support of majority of countries. But I think that your contribution, being very active in this format, is also very important. I can only echo what Linus said about your participation in NATO per capita. Your participation in Afghanistan is the largest one. Mr. President and Mr. Foreign Minister, you were at NATO summit in Brussels when we discussed the burden sharing. I tried to check my data on iPad, and I see that also Georgia meets burden sharing already. So you saw how important some of those things are actually currently in the North Atlantic Treaty Organization, and I think that what you are doing and what we are doing is the right thing. 2 more points, and then I would be very happy to say really thanks. This is not anymore the fight for the land right now. This is not anymore fight for kind of influence over the territory when it comes simply grabbing pieces of land and keeping it. It's actually what we are seeing is a huge battle for hearts and minds of people of all of our countries, in the Baltics, in Ukraine, in Georgia. And I think that what we need really to do, and we can cooperate more, it's actually resilience and strategic communications and the things how we communicate with people. Finally, my point that I think also comes from the Baltic experience, also mentioned here already, we must continue to keep territorial integrity of Georgia and Ukraine on international agenda as high as possible, as loud as possible. We will continue to do that in European Union, in OSCE, in United Nations, in any fora we can be part of. Because we have experience of the non-recognition of the Baltic states. Soviet occupation was not recognized by a majority of those countries, and that actually helped enormously when the hour came. I am very optimistic. I feel that we will be coming back, not probably in those roles that we are enjoying right now as foreign ministers, but probably as guests of Georgia, to celebrate with you also integrity and independence and also membership of your country in both very important Euro-Atlantic organizations. So I want to thank you all. I want to thank also my colleagues for all those statements, and I really think that even if we are marking this rather sad anniversary, there is also things to celebrate. Thank you very much. დიდი მადლობა ძვირფასო ედგარდს ამ სიტყვებისთვის, იმ კეთილი სურვილებისთვის. სამეთ დასრულდა ჩვენი დისკუსია. ბატონებო, ხომ არ გსურთ დამატებით? სამწუხაროდ დროის სიმცირის გამო არ გვაქვს შესაძლებლობა რომ დიპლომატიურ კორპუსსაც მოусმინოთ, მათ ბოდიში ვხდი ამისთვის, მაგრამ მერწმუნეთ რომ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სერიოზული, მხარდაჭერის და სოლიდარობის გამომხატველი. რა თქმა უნდა, მეგობრობა ზუსტად ძნელბედობის ჟამს გამოიხატება და ჩვენ ვაფასებთ ამას, გვახსოვს თქვენი 10 წლის წინანდელი ვიზიტი, ისე როგორც მომავალში გვემახსოვრება ის ვიზიტი, რომელიც განხორციელდა თქვენი მონაწილეობით, ის გზავნილი, რომელიც სულ ახლახანს გააჟღერა ძვირფასმა ედგარსმა, რომ გავზარდოთ მიმზიდველობა, დიახ, ეს არის ზუსტად
ის რისკენა ჩვენ მივისწრაფით და ის რეფორმები, რომელსაც ახორციელებს საქართველოს ხელისუფლება, სწორედ ემსახურება ჩვენი ქვეყნის მიმზიდველობის გაზრდას და ამაში რა თქმა უნდა გვეხმარება ასოცირების შეთანხმება, ვიზა ლიბერალიზაცია და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ კიდევ ერთი ახალი დიდი მიზნისკენ გავერთიანდეთ, რასაც ქვია ევროპული პერსპექტივა და საქართველოს გაწევრიანება დიდ ევროპულ ოჯახში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და გისურვებთ წარმატებებს.